Mogę sam nebyt mi gobrilo, gribad ili po sistematika aris, tam mate biti opcije begat po bi sistem istuiz. Bevđen korne je amaze, me bevđer jara, princip še posti iko amaz. Ta obas, nagic, mi mar tvoli basan dakav še rebit u prostu rad, princip še. Nahit, ehe bah, sa bazanu zonaš, ruca guak. Mi mar tvoli baho, situacija, jaset, jaset, kat, asahule, საშრობი და გვინდა მივიღოთ კომფორტული ზონა, პრინციპში ხო საშხაპე, ამიტომაც უნდა ქონდეს ყოველთვის საშხაპო ზონაში კომფორტი, ხო? გვინდა მივიღოთ დამატებითი ოფცია კომფორტისთვის სამბაზანო ზონა, ხო? შხაპის მიღების შემდეგ რომ მივიღოთ კომფორტული მიმართულება, რატომაც არა ქონდეს კიდე იატაკის გათბობის კონტურები, იატაკის გათბობის კონტურები ისე დავამონტაჟოთ, რომ ამას არ დაჭერდეთ ცალკე შემრევი კვანძი, არ გავიდეთ ხარჯში, ამის მოგვარება არის ჩოლებრი მოვლენა, ხო? ჩოლებრი მიმართულება არის, აი ამისთვის არსებობს ეგრეთ წოდებული ბოქსი, ხო? მიმართულება არის ეგრეთ წოდებული ограничение, обратно потока крея, რაც ჩვენ რა თაგვარებს აი მიმართულებას, რადგანაც მისი ოფიციალური მიმართულება არის ის, რომ ის არეგულირებს წყლის მიწოდების ტემპერატურას, აქ აყენია ეგრეთ წოდებული RTR თავაკი, RTR თავაკი, რომელიც უშუალოდ არეგულირებს ტემპერატურას წყლის, ხო? თომატარებლის და მეორე იმ არსებული სივრცის, ხო, კონკრეტულ შემთხვევაში საშხაპე ზონის უკვე ჰაერის ტემპერატურას, ანუ დუპლეჩი, ჰაერის ტემპერატურა პლუს თვამატარებლის, ხო, წყლის ტემპერატურა ვერანაირად გაგვექცევა, იმიტომ რომ ხა ვიცით, ხო, იატაკის გათბობის კონტროლში 50 გრადუსზე მეტი შეშვების საშუალება არ უნდა ქონდეს, არც ამ პრინციპში ეს დაშვებული, ნორმირებული არის, მაგრამ არსებული RTR თავაკი ამ კოფლის აგვარებს იმით, რომ ის არ მისცემს იმის საშუალებას, რომ არის გახდეს მუდმივ მოხმარებაში, ხო, იმიტომ რომ მუდმივ მოხმარება არ ექნება, ანუ გაცემა არ ექნება ტემპერატურის მუდმივი და იმიტომ ხდებით, ხო, რასაც გულისხმობ, იმიტომ რომ ის ხდება ასეთი ამპლიტუდით, დაიკეტა, გაიხსნა, დაიკეტა, გაიხსნა, მოთხოვნილები შესაბამისად ის ტემპერატურა აღიქვა, ხო, კომფორტულ ზონაში, ვინ ახლა საშხაპი ზონაა გადამეტებული ყოველთვის უნდა არ უნდა ქონდეს, მაგრამ ამასობაში თუ გვაქვს ჩვენ საცხოვრებელ ფარში, იქ სადაც მუდმივად მიყოფებით 23, 24, აქ ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ და ამიტომაცაა, ხო? მიმართულება რო არის საშხაპი ზონა და ჩვენი მომენტია, უნდა ქონდეს 26, 27, 25-დან 27 გრადუსის ფარგლებში. ამიტომ ჩვენ რა თქო, მიუთითებს აერის ტემპერატურას, უკვე სივრცეში გავაკონტროლებს. არსებული უკვე თერმოსტატიკული თავაკი ის არის ჩვეულებრივი, რომელიც ხსნის სივრცის ტემპერატურას, ხოლო არსებული RTR თავაკი ის არეგულირებს უკვე ტონსურის ტემპერატურას, შესვლა ხორციელდება მარჯვენა მხრიდან, ანუ შევიდა, გამოვიდა, ხო, ამიტომაც ქვია, ხო, შეზღუდა უკუსვლის ограничение обратного потока, ხო, ანუ შევიდა, შეზღუდა, დაიკეტა ერთი თავაკი, დიფერენციალურად დაიკეტა მეორე თავაკიც, ხო, იმიტომ რომ ის არეგულირებს კიდევ ორჯერ დაეჯერ მეორე წყლის ტემპერატურას, ეს არის ტემპერატურას, ანუ ვერანაირად ვერ მოიხერხება პრინციპში, გაიქცეს ტემპერატურის მაჩვენებელი, რადგანაც ხდება ორმაგი გაკონტროლება. გაკონტროლების შემთხვევაში იმისი აუცილებლობა კიდე ისაა, ხო, საუკეთესო მიმართულება, იმიტომაც არო კიდევ ორჯერ დაეჯერ მეორე პრო არ ჭდება მას ცალკე შემრევი კვანძზე, ხა წარმოიდგინეთ, ხო, 20, 25, უმეტეს შემთხვევაში 10, 12 14 მეტრის შემთხვევაში, ხო, ჭირდება იატაკის გათბობის კონტური და ამ შემთხვევაში დავაყენოთ შემრევი კვანძი, ხო, ცალკე შემრევი კვანძი, ამასობაში, ხო, ეს სიტუაცია, როცა საერთოდ იატაკის გათბობა არ აქვს, სივრცეში გვაქვს უკვე რადიატორები, მაგრამ დამატებით ოფციაში გვაქვს, აი, ხო, კიდევ ერთი დაერჯა ეგრეთ წოდებული საშრობი, მაგრამ საშრობი არის ეს უკვე სივრცის კომფორტი, მაგრამ ჩვენ გვინდა ფეხებშიც მივიღოთ კომფორტული ტემპერატურა. აი ამ შემთხვევაში არის ეს გამოყენება, რადგანაც თუ გვაქვს იატაკის გათბობის, ახლა ინდივიდუალურად ყველგან პრინციპში ის დამონტაჟებული, შეგვიძლია უკვე საშხაპე ზონებშიც უკვე ის გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ისედაც იქნება, იმიტომ რომ მისი ტემპერატურის რეგულირება უკვე იქნება გაკონტროლებადი უფრო სწორად ეგრეთ წოდებული შემრევი კვანძიდან, კოლექტორიდან. ეს არის ცალკე ოფცია, ეს არის უკვე ცალკე მიმართულება რადიატორი, ჩატვალეთ ერთ ცალ რადიატორი გვიყენია უკვე საშხაპე ზონაში. მიმართულება ასეთია, ხო, ეს აუცილებელი კიდე, ხო, აი მეტრ 50 უნდა იყოს, ან 0-დან, ეგრეთ წოდებული 0-დან მეტრ 50, რომ მოხერხდეს ტემპერატურის აღქმა, რადგანაც კიდე ერთჯერ მეორე, ხო, ვაკონტროლებთ აქ კიდე ოთახის ტემპერატურას, ოთახის ტემპერატურა რო იყოს, არის ისეთი ბოქსების, რომელსაც არსებული ეს თავაკი აქ ოფცია უკვე შეგით მოთავსებული, არაფერი არ ჩანს, არის 0-ში სივრცეში გასწორებული, ალბათ მას აქ გამოვთან ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული უკვე ეს კოლბა, თერმოსტატიკული კოლბა უკვე უსწორო რომელიც ხსნის ოთახის ტემპერატურას. მეტრ 50 სიმაღლე, ეგრეთ წოდებული უკუსვლა, პადაჩა, ხო? აი მოტაჟდება აი ესეთი სახით. არის მშვენიერი, ეს უკვე 0-ში ხო წარმოვიდგინეთ, ეს ის აღარ გამოშთება, მეტყვი რეთანი ნაკლამოა, ანუ ეს ზემო და ზედაპირული არაა, ეს უკვე ხო წარმოვიდგინეთ, ვაკეთებთ რემონტს, ხო, ეს იქნება ზონაში. აი ასეთი სახით, ნახეთ ხა. მშვენიერი მიმართულება, დეკორატიული თავისი საფარით, იქნება 0-ში. შვენიერად ლამაზად,
გამოიყურება, თო, კი ხო, გინდა გვეგარად შევხედოთ. Арау это гамо аурчевте хай сит зона схо эс ара эс визуализация згурис принцип шеда мимртулеба магитомас давежиро თქვენ წარმოდგენა ქონეთ რომ არის აუცილებელი გასათვალისწინებელი სიმაღლე მეტა 50 ხო ხა ეს ვერანაირად თუ შეგვიშლება რადგან თვითონაც აქვს დატანებული არსებულ ბოქს ხო მიმართულება პადაშა ეგრეთ წოდებული აბრატკა არავითარ შემთხვევაში არ შეგვიძლია იმიტომ რომ თარმინდრობა და ალგორითმი ეგრევე იერვა იმიტომ რომ ქონდა ხო პოზა მიასახული ეს მიმართულებაც რომ თერმოსტატიკული მართვარი ყოველთვის მიმართულებით ანუ მიმართულება მას აქვს თუ არის ნულოვანი შეფარდებით ასეთი თერმოსტატიკური თავაგები თავაგების არის კი ბატონო ეგ არ აქვს მნიშვნელობა შემოვატეალებთ თუ პირაპირ მიმართულებას დავიჭერთ ანუ ის არის ომხრივი და იმიტომ მაგრამ როცა არის თერმოსტატიკული მართვა უკვე პირაპირ პროპორციული მიმართულებასთან დაკავშირებით არის აუცილებელი გასათვალისწინებელი პადაჩა აბრატკა ხო მიწოდება უკუსვა აი მეთ გავაკონტროლებთ დავემასწორებთ ხო ერთჯერ და ერთჯერ კიდე საშხაპე ზონის ტემპერატურას ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლიათ კიდე თერმოსტატიკური თავაკი ან დავაყენოთ უბრალოდ ან თერმოსტატიკური თავაკი დავაყენოთ ხო საშრობზე ან გვეძლოა იმის საშუალება რომ არსებულ საშრობი არსებული საშრობი დავაყენოთ ეგრეთ წოდებულ რეცირკულაციის კონტურზე ესეც დაშვებული არის კიდევ ერთი დაერჯერ აი ასეთი სახით შვენიერი ოფცია შვენიერი დივაისი ასე თქვა პრინციპში და ის გვაძლევს იმის საშუალებას გამოვიყენოთ და უბრალოდ ჩავრთოთ სისტემაში კომბინირებულ სისტემაში იატაკის გათბობის ერთ-ერთი კონტური საშხაპე ზონებში კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე.